დმანისში დაჭრაში ბრალდებულს პატიმრობა შეეფარდა. ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატის შვილი ბრალს აღიარებს, მაგრამ პოლიტიკურ მოტივაციას გამორიცხავს. ბრალდებულისა და პოლიტიკოსი მამის პოზიციები თანხვადრაშია. მამა დაჭრას შვილის ფსიქიკურ მდგომარეობას უკავშირებს. თავდასხმას რეალურად ათეულობით მონაწილე ჰყავდა. ორი ადამიანის სიკვდილ შემთხვევით გადაურჩა. ოცნება კი ყველა ძალით ცდილობს, რომ მომხდარი მხოლოდ ერთი ადამიანის პირად მოტივაციას დაუკავშიროს. არანაირი პოლიტიკური მოტივი არ ჰქონია, მაგრამ მეგობრები ადამიანები დაფერილი. ორი ადამიანის დაჭრაში ბრალდებული დავით აუთაშვილი დღეს სასამართლო პროცესზე საკუთარ დანაშაულს აღიარებდა. აღიარა ისიც, რომ მას ხელში ცივი იარაღი ეჭირა, თუმცა ოპოზიციის მხარდამჭერების დაჭრას პოლიტიკურ მოტივს არ უკავშირებდა. მეტიც, მან თქვა, რომ მის დაპირისპირებაში მამის დასაცავად შევიდა. ანალოგიურს ამბობს ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი, ბრალდებულის მამა მიხეილ დაუთაშვილიც, და შვილის აგრესიულ ქმედებას მისი ფსიქოლოგიური გაუწონასწორობით ხსნის. როგორმე უნდა ავდგეთ, ორი გადამივლიან მეთქი ფიქრობდი რა და მე აღარაფერი აღარ მახსოვს. მე მითხრეს, რომ ანუ სამი კაცი მირტყავდა წაქცეულს, მე მაყენებენ კადრებს და თქვენ ნებისმიერ ტელევიზიას გრძნობა დაკარგვის მაყენებენ. ამ ყველაფერს უყურებს თურმე რაღაც 15 რაში ჩემი შვილი ფსიქიკურად აშლილი, არა ადეკვატური და მოხდა ის რაც მოხდა რა. დავით აუთაშვილის ფსიქოლოგიური პრობლემებზე აპელირებდა მისი უფლებადამცველიც, თუმცა საქმეში დართული სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნის და შუამდგომობის მიუხედავად მოსამართლემ ბრალდებული პატიმრობაში დატოვა. დასადგენია, როგორი იყო მისი ფსიქიური მდგომარეობა მაშინ, როდესაც ის ამ დანაშაულს ჩადიოდა. საქმეში არის ძალიან დიდი მასალა დამადასტურებელი იმისა, რომ ბატონი დავითი არის ფსიქიურად დაავადებული. თითქმის ბოლო ერთი წლის განმავლობაში არცერთი წელი არ იყო, რომ ის არ გადიოდა ფორმულას შესაბამის დაწესებულებაში. 21 სექტემბერს სოფელ განთიაში დაპირისპირების დროს დაშავებული ოპოზიციის მხარდამჭერი ბრალდებულ დავით დაუთაშვილს აღმოჩნდა, რომ საერთოდ არ იცნობდა. შოთა სელიმაშვილი განთიაში მომხდარ დაპირისპირებას იხსენებს და ამბობს, რომ ქართული ოცნების მხარდამჭერები აგრესიულები იყვნენ და მას სასტიკად გაუსწორდნენ. დაგეგმილი იყო სინასტარ. იმიტომ რომ ჩვენ ოჩმენები თიკ დაგვდნენ. ეგრევე აგრესიით მოვიდნენ და ეგრევე ჩხობით, გინება, ლანძვა და რა ვიცი, ეგეთი დაიწყო. გაჩერებულები ჯერაც ვიყავით, რომ გინებით და ლანძვით მოგდებდნენ. ფსიქიკურად აშლილობის შესახებ მაგისი არავინ არ იცოდა. მე საერთოდ პირველად ვნახე ეგ პიროვნება. დავნაშავე ყველა უნდა დაისაჯოს კანონის ფარგლებში. ადგილობრივი ოპოზიცია ქართულ ოცნებას საარჩევნო პროცესების მშვიდ გარემოში ჩატარებისკენ მოუწოდებს. ამბობენ, რომ ძალადობა მართველი გუნდის ხელწერაა. წინა საარჩევნო პროცესში და საარჩევნო პროცესში და დემოკრატიულ საზოგადოებაში ესეთი რაღაცები არ უნდა ხდებოდეს და ამის პრევენციის გარანტორი უნდა იყოს სახელმწიფო და ამ შემთხვევაში სახელმწიფოს მართავს ქართული ოცნება, მართველი გუნდი არის ქართული ოცნების მიერ დაკომპლექტებული და შესაბამისად პასუხისგებლობას უბრალოდ ეკისრება ქართულ ოცნებას. სოფელ განთიაჯი მომხდარი დაპირისპირებაში ათობით ადამიანი მონაწილეობდა. ამ საქმეს ერთი დაკავებული ყავს, რომელიც სამართალდამცველებს თავად ჩაბარდა. დაჭრილი ორი აქტივისტი სამედიცინო დაწესებულებიდან დღეს გამოწერეს.